უპედრო ათანდათანობით ზამთრის ამოსი რამდენიმე თვით შევინახოთ და საზაფხულო გადმოვალაგოთ. თუმცა თვეების განმავლობაში არასწორად შენახულმა თქვენმა საყვარელმა სამოსმა და ფეხსაცმელმა შეიძლება დეფორმაცია განიცადოს, ან უსიამოვნო სუნი შეიძინოს. ამიტომ საჭიროა ზამთრის ამოსის შენახვის მარტივი წესები ვიცოდეთ. პირველ რიგში, როდესაც ანუ უკვე ვიწყებ მომზადებას ფეხსაცმელების შესანახავად, მიუხედავად ხას გაუსმო რომ ეს არის ბეწვის და განსაკუთრებული მოვლა სჭირდება სანამ შევინახავ, რა თქმა უნდა უნდა გავრეცხო, გავწმინდო კარგად. არსებობს სპეციალური ჩასადები ფეხსაცმელში, რომ ფორმა არ დაუკარგოს. იმ შემთხვევაში თუ არ გვაქვს ასეთი ჩასადები, ძალიან მარტივად შეგვიძლიათ გამოვიძვიროთ თავი, ავიღოთ გაზეთის ბევრი ქაღალდი დავკუჭოთ და ასე შიგნით მოვათავსოთ და ვინახოთ მუყაოს ყუთში. არავის არ შემთხვევაში არ შეინახოთ ფეხსაცმელი პოლიეთილენის პარკებში. ზაფხულის განმავლობაში ეს მუყაოს ყუთი იმდენად კარგად ინახავს ფეხსაცმელს, რა თქმა უნდა, მის ჩასადებთან ერთად, რომ ზამთარში, როდესაც უკვე მისი სეზონი მოდის და ვიღებ ყუთიდან, ისევე გამოიყურება როგორც ახლად შეძენილი ფეხსაცმელი. ქალის გარდერობში ყველაზე რთული მოსავლელი და შესანახი კი მაინც ბეწვის ამოსია, ამიტომ მისი შენახვა განსაკუთრებულ პირობებს საჭიროებს. საზღვარგარეთ არის იმის პირობები, რომ ქურქი შევინახოთ კარგად, ან შეგვიძლია ჩავაბაროთ, არის ესეთი დაწესებულება, სადაც არის ქურქისთვის შესაბამისი ტემპერატურა, ან დაბალი ტემპერატურა. საქართველოში ძალიან რთულია ბეწვის შენახვა, მაგრამ სახლის პირობებში უნდა ვეცადოთ, რომ კარგად შევინახოთ. აუცილებელია გრილი ადგილი, აუცილებელია ხშირად განიავება და წელიწადში ერთხელ სასურველია და ძალიან კარგია თუ გავყინავთ. ანუ უნდა მოვათავსოთ ცელოფანში, მაქსიმალურად დავპრესოთ და 15 წუთი გავყინოთ. უნდა ჩამოვკიდოთ და გავაშროთ. შემდეგ უნდა შევინახოთ სპეციალურ ტომარაში, რომელსაც ექნება ელვა შესაკრავი და ჩამოვკიდოთ კარადაში. რაც შეეხება შალს, ის საკმაოდ პრეტენზიული მატერიაა. ზაფხულის ხელდღეებში მას მარტივად უჩნდება ჩრჩილი. საყვარელი შალი პარაზიტებისაგან რომ დავიცვათ, უპირველეს ყოვლისა შალის და თექის ნივთები შენახვამდე უნდა გაირეცხოს. რაც შეეხება, არ უნდა შევინახოთ პოლიეთილენის პარკებში. შალის ნივთებს ვინახავთ გადმოტრიალებულ მდგომარეობაში, ვიყენებთ ჩრჩილის საწინააღმდეგო აბებს, მაგრამ სპეციფიკური სუნის გამო უმჯობესია შევინახოთ კვართან ერთად. გარდა ეგრეთ წოდებული კვარისა, ტანსაცმლის კარადაში ჩრჩილის საწინააღმდეგოდ შეგიძლიათ თამბაქოსა და კაკლის ფოთლები გამოიყენოთ, მაგრამ ისინი პერიოდულად უნდა შეცვალოთ, რათა ეფექტი შეინარჩუნონ. რა თქმა უნდა, ქალის სამკაულებიც გარკვეულ შენახვას საჭიროებენ. სამკაულები, ნუ აუცილებელი რომ არავურიოთ ერთმანეთში, ესე სპეციალურ საკიდებზე დავკიდოთ, სპეციალურ ყუთში მოვათავსოთ ბეჭდები, რადგან არ გადაუვიდეს ფერი, არ დამოძრეს თვლები და შეინარჩუნოს პირვანდელი სახე. ზაფხულის სეზონზე საგულდაგულოდ შენახული ტანისამოსი და ნივთები წლების მანძილზე უღალატოდ მოგემსახურებიან.